წელი ბოლშევიკური რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციიდან 1981 წლის 12 თებერვალს რუსეთის წითელი არმია საქართველოში შემოიჭრა. 11 დღიანი ბრძოლის შემდეგ 1981 წლის 25 თებერვალს საბჭოთა ხელისუფლება გამოცხადა. ქვეყანამ სუვერენიტეტი დაკარგა, დაიწყო ქართული კულტურისა და ინტელიგენციის დევნა. Სოციოლოგ ნუგზარ ჩხაიძის თქმით ოკუპაციამ ქვეყანა განადგურების პირას მიიყვანა. ჩვენთვის ეს იყო კატასტროფა. Პირველ რიგში დაიკარგა დამოუკიდებლობა, მთავარი რისთვისაც იბრძვის სოფლიოში თითქმის ყველა ერი. ტერიტორიების გაჩუქებაც მოხდა ორჯონიკიძემ და ძმამისმა, ეს ტერიტორიები გააჩუქეს. საბჭოთა რუსეთს ვინც დარჩა ნაწილი, აზერბაიჯანს ერგო ნაწილი რუსეთს, ნაწილი კიდევ სომხეთს. იქით კიდევ თურქეთმა მიითვისა ჩვენი ტერიტორიის 1/3. Ანუ ქვეყანა განადგურების პირას აღმოჩნდა. Პირველი კონსტიტუცია, ქართული პარლამენტი, რეგულარული არმია, სახელმწიფო უნივერსიტეტი, პოლიტიკურად სტაბილური ქვეყანა, განვითარებული ეკონომიკა, კულტურა და სოფლის მეურნეობა. ისტორიკოს ოთარ გოგოლიშვილის თქმით, სამწლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში საქართველომ უდიდესი რეფორმები განახორციელა, თუმცა სუვერენიტეტის მოპოვებამ ქვეყანას უამრავი მტერი შესძინა. საქართველოს ყველა ოთხივე კუთხით უხდებოდა ბრძოლა. მიუხედავად ამისა, ჩვენმა ქვეყანამ გადადგა მთელი რიგი ნაბიჯები, განახორციელა მთელი რიგი რეფორმები და აშკარად იმჩნეოდა ქვეყნის გამოჯანსაღების და საქართველოს პოლიტიკური სტაბილურობისა და ერთიანობის რაღაც ნიშნები სახეზე იყო. უპირველეს ყოვლისა მთავარი იყო ეკონომიკური მდგომარეობა. გატარებული ეკონომიკური რეფორმა საქართველოში იძლეოდა იმის პირობებს, რომ საქართველო ეკონომიკურად გაჯანსაღებული ყოფილიყო და რაც მთავარია, 1919-20 წლებში უკვე საერთაშორისო დიდი მსხვილი ფინანსური კაპიტალი დაინტერესდა საქართველოთი. 2010 წელს საქართველოს პარლამენტმა ერთხმა მიიღო დადგენილება, რომ ყოველ 25 თებერვალს ასეულ ათასობით ოკუპაციის მსხვერპლთა პატივსაცემად დაეშვა სახელმწიფო დროშები და წუთიერი დუმილით მიეგოს პატივი მათ ხსოვნას. სახელმწიფო შენობებზე დროშები დღესაც დაუშვეს. საქართველოს პრეზიდენტმა კი ბრძოლებში დაღუპული უნკერთა ხსოვნას პატივი მიაგო. ჩვენი ბრძოლა სულ იყო ცირერიცხოვანი, გმირი ადამიანების მიერ საკუთარი სამშობლოს თავდაცვა. ეს იყო ერთ-ერთი ბოლო შემთხვევა, როდესაც წინა საუკუნეში ჩვენი ჯარისკაცები იცავდნენ სამშობლოს. ბუნებრივია მათ მაგალითზე გვეძლევა ჩვენ მხნეობაც და უნარიც იმისა, რომ ჩვენი პატარა ქვეყანა მუდმივად დავიცვათ. აჭარაში 25 თებერვალს მეომრების საფლავები გვირგვინებით არ შეუმკიათ. უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ოკუპაციის მსხვერპლთა ხსოვნას.